Ռեստորանի ჩვენი საქართველოს ფარგლებს გარეთ გადის მისი დამფუძნებელი შეფ გურამ ბაღდაშვილი ქვეყნის გარეთ პირველი ფილიალის გახსნას პორტუგალიის დედაქალაქში გეგმავს. BMG-სთან საუბრისას გურამ ბაღდაშვილი ამბობს, რომ ჩვენი ლისაბონის გახსნა მიმდინარე წლის სექტემბერ-ოქტომბრისთვის სურდა, ამისთვის ქალაქის გულში შესაფერისი ფართიც უკვე ნაყიდი აქვთ. რესტორნის გახსნის საინვესტიციო ღირებულება 300,000 ევროა. ქვეყნის საზღვრებს გარეთ რესტორნის პირველი ლოკაცია 50 პერსონაზე იქნება გათვლილი და 12-15 ადამიანს დაასაქმებს. 4 თვის მონაცემებით საქართველოსთან ღვინის ექსპორტი რეკორდულია. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით იანვარ-აპრილში ღვინის ექსპორტი 61%-ით 126 მილიონ 500 000 დოლარამდე გაიზარდა. საქართველოსთან სხვადასხვა ქვეყანაში გაყიდული ღვინის მოცულობამ კი 45,139 ტონა შეადგინა. საქართველოს 1,763,000,000-იან ექსპორტში ყურძნის ნატურალურ ღვინოებს უმსხვილესი საექსპორტო საქონლის რეიტინგში რეექსპორტირებული მსუბუქი ავტომობილების შემდეგ მეორე ადგილი უჭირავს. ამ პერიოდში ადგილობრივ წარმოების პროდუქცია მთლიანი ექსპორტი 7.2% მოდიოდა. მაშინ, როდესაც გასულ წელს ღვინის ექსპორტზე 4% მოდიოდა. ქართული ღვინის მთავარი საექსპორტო ბაზარი ტრადიციულად რუსეთია, თუმცა მიმდინარე წლის პირველ 4 თვეში ღვინის ექსპორტის რეკორდული მაჩვენებელი შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსეთში გაყიდვების ზრდით არის განპირობებული. სტატისტიკის მიხედვით წლის ამ პერიოდში რუსეთზე ღვინის ექსპორტის 78.6% მოდიოდა. რუსეთში ღვინის ექსპორტიც ისტორიულ მაქსიმუმზეა. ამ პერიოდში საქართველოდან რუსეთში 37,055 ტონა ღვინის გაყიდვით საქართველოს 99 მილიონ 500 000 დოლარის შემოსავალი მიიღო. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ინფორმაციით მსოფლიოს წამყვანი სტარტაპ აქსელერატორები თბილისში არიან. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარემ ავთანდილ კასრაძემ ჯიტა ორის ფარგლებში მთავრობის მიერ განსაზღვრული პრიორიტეტები და ახალი ინიციატივები გააცნო, რომელიც სტარტაპებისთვის ახალი საგადასახადო რეჟიმის ამოქმედებას და გლობალური მასშტაბებისადმი პოტენციალის ზრდას უწყობს ხელს. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ დაფინანსდა გლობალური მასშტაბის პოტენციალის მქონე 200-ზე მეტი ინოვაციური სტარტაპი და საგრანტო დაფინანსების ოდენობამ შეადგინა 38 მილიონი ლარი. შედეგად კი დაფინანსებულმა სტარტაპებმა 9.5 მილიარდი ლარის კერძო ფინანსური სარგებელი მოიპოვეს და შექმნეს 3000-მდე ახალი სამუშაო ადგილი. სასტუმრო გარემოს დამფუძნებლის თამარ დავითულიანის თქმით, რაჭაში დასვენების სურვილების რიცხვი წელს არც ისე მაღალია, მიზეზი გასული წლის მძიმე სეზონის შემდეგ მოსახლეობაში გაჩენილ შიშებს უკავშირდება. როგორც დავითულიანმა საქმენი დილას ეთერში განაცხადა, ჯავშნებს აფერხებს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესებიც. თბილისში კოსტავაზე ქათმის პირველი რესტორანი წიწილა გაიხსნა. ამ შესახებ კომპანიის დამფუძნებელმა მარიამ მარხულიამ BMG-სთან განაცხადა. კომპანიის დამფუძნებლის ინფორმაციით, ობიექტში მომხმარებელს გარდა გრილზე მომზადებული მთლიანი ქათმისა, ასევე ქათმისგან დამზადებული პროდუქტების ნაირსახეობას თავაზობს. მისი ინფორმაციით, წიწილა ნულიდან დაწყებული ბიზნესია, რომლის მიმდინარე წელს უკვე ბრენდად ქცევა იგეგმება. მომხმარებელს როგორც შიდა, ასევე გარე სივრცეში შეუძლია განთავსება. რამდენიმე კვირა არაც თბილისში კოსტავას ქუჩაზე ფილარმონიასთან ახლოს გასტრო ბარი დაირა გაიხსნა. სტუმარ მასპინძლობის ახალი ობიექტი 200-მდე მწარმოებლის ღვინის საცავს და სარესტორნო სივრცეს აერთიანებს. როგორც მისი დამფუძნებელი BMG-სთან ყובה გასტრო ბარი ყოფილი კაფეს ადგილას გაიხსნა და არსებული სივრცის სრული განახლება მოხდა. ის ასევე აღნიშნავს, რომ პარტნიორებთან ერთად დაირა მომავალში განვითარებას და ახალი ობიექტების გახსნასაც გეგმავს, თუმცა დეტალები ჯერ ცნობილი არ არის. სავალუტო რყევების განგრძობადობის რისკების ფონზე ბიზნესი სამომხმარებლო პროდუქციის გაძვირებაზე ალაპარაკდა. პურის ფასსაფრთხე არ ემუქრება, ამბობს პურ პროდუქტების ასოციაციის თავმჯდომარე. ნახასდოლიძის თქმით, საერთაშორისო ბაზარზე ხორბლის ფასი სტაბილურია. ამ პირობებში კი ერთი ტომარა ფქვილის ღირებულება 49 ლარია, რაც არსებული ფასის შენარჩუნების საშუალებას იძლევა.